Patron git. Modit met elemaqurbas augsni arsal situatsias, kidev ertkha gavmerov ts'es, romelis mokvendebs chempionta ligashi. Anu chempionta ligis finalshi 5 monatsilan gadis, is romelis upro didi angarishit mouugebs telemaqurbas. ყოველი შემდეგი გუნდი რომელიც თქვენ შემდეგ ითამაშებს, იმ გუნდისთვის საკმარისია გაიმეოროს თქვენი შედეგი და ის უკვე თქვენზე წინ აღმოჩნდება რეიტინგში. ახლა გამომდინარე 6 5, თუნდაც თქვენ ჯერ ამის დანამდვილებით თქმაც არ შეიძლება რომ თქვენ აუცილებლად მოიგებთ ამ თამაშს, მაგრამ თუნდაც მოიგოთ, მაინც ეს შედეგია ვერ ჩაითვლება დამაკმაყოფილებლად, იმიტომ რომ ალბათ 4 დარჩენილი დიდი ჩემპიონები ვინმე გააუმჯობესებს ამ შედეგს. ამიტომ მე მოგმართავთ ლეგიტიმური შეკითხვა. თქვენ გაქვთ უფლება მთხოვოთ მე გადამწყვეტი რაუნდის თამაში, როდესაც ანგარიში განულდება და ერთი მოაზროვნე დარჩება მაგიდასთან და ითამაშებს გადამწყვეტ რაუნდს 6 ქულისთვის. მარტო. ბატონო წაღმოთ, ჩვენ გუნდს აქვს ერთი უპირატესობა სხვა გუნდებთან შედარებით. საგუნდო იარაღი. და მე არა მაქვს ლეგიტიმური უფლება არ გამოვიყენო ეს უპირატესობა. სათამაშო მაგიდასთან შეება გიორგი ბაქრაძე. მარტო, გიორგი ბაქრაძე გადამწყვეტ რაუნდში. ანუ გიორგი ბაქრაძე. დიახ, ბატონო. არა და რამშვენიერი ვერსიები გქონდათ, არ მახსოვს იქ კორდელიას თუ ვისამ სოლვეიგი, ბწყინვალე ვერსია. არ დაგიჯერეთ კაპიტანმა. იფსენი იყო ნახსენები და სოლვეიგი, დიახ, დიახ, აუცილებლად. მხოლოდ მაგრამ. არა და დრალამაზი იქნებოდა სოლვეიგის პასუხი და დრალამაზი იქნებოდა სწორი. დასრულება თავის სწორი არ იყო. ყურადღება. გიორგი ბაქრაძე ახლა ითამაშებს მარტო ჩემპიონთა ლიგის პირველ გადამწყვეტ რაუნდს 6 გულისთვის. გადამწყვეტი რაუნდი. ბატონო გიორგი. გასწორებთ. ხო, ფული თამაში იყო ზოგადად დღეს. კი, კითხები არ იყო მარტივი. მე მინდა ყველა დანარჩენი მონაწილის გასაგონებლად თქვა, აქ არიან დანარჩენი დიდი ჩემპიონები, რომ ასეთივე შეკითხები იქნება მათაც, ამიტომ მოემზადნო. ყველანი მოემზადნო. ახ, დაგვრჩა 2. 2 კონვერტი დაგვრჩა. ზაზა მანია, ისტორიკოსი, ისტორიის მასწავლებელი სკოლაში მარტვილიდან და თათონი ნაჭყვია თბილისიდან. 2 შეკითხვა არის დარჩენილი სათამაშო მაგიდას. თქვენ რომელი გიჩვენთ ბატონო? რომელიც მოვა? მოვიდა ზაზამანი. ზაზამანი. არა და ლოგიკის თანახმად წინა რაუნდში უნდა მოსულიყო ზაზამანი. ხო, მეტი შანსი იყო ზაზამანიას. კითხვის მოს. ყურადღება. ბატონო გიორგი. დიახ. აკი მართლად. პიტერ აკროიდის შემოქმედებას. ნო. მეტნაკლებადი. აი, აკროიდის შექსპირი წაკითხავთ. აა გადახედილი ორიგინალში. ორიგინალში არ. თარგმანი. აკროიდის ხსენებულ ციგიში შექსპირზე. არის ისტორია ცნობილ სახეობ რიჩარდ ბერბიჯზე. აჰა. გასო თვალზე. კი რა თქმა. რომელსაც დიდი პოპულარობა მოუტანა რიჩარდ მესამის როლმა. იმ დროინდელ ლონდონში კი გავრცელდა ასეთი ანეკდოტი. ბერბიჯის მიერ შესრულებული რიჩარდ მესამით ვიღაც ქალი ისე მოიხიბლა, დიდგვაროვანი ქალი, რომ მსახიობი ღამე თავისთან მიიპატიჟა. ბატონო გიორგი, სწხოვა ოღონდ რომ ღამე ჩემთან მოდიო, მაგრამ რიჩარდ მესამის სახელით მოდიო, ანუ შესაბამისად ჩაცმული და როლში შესული. რიჩარდ მესამესთან სურდა თალბატონს რამის გატარება. შექსპირმა ყური მოჰკრა მათ საუბარს, ამიტომ ბერბიჯზე ადრე მივიდა ამ ქალთან და როდესაც მსახურმა უკვე მოახსენათ შექსპირს და იმ თალბატონს, რომ კართან რიჩარდ მესამე დგასო, კვესტურა ბერბიჯს შეუთვალა. რიჩარდ მესამეს ამ ადამიანმა დაასწრო. რიჩარდ მესამეს ამან დაასწრო. ყურადღება შეკითხვა, ბატონო გიორგი. ვინ დაასწრო რიჩარდ მესამეს შექსპირის ენამოსწრებული ხუმრობის თანახმად? უილიამ დამპყრობელმა. ვინ? უილიამ ზე კონკერორ ალბათ. მე ვიფიქრეთ, მაგრამ ალბათ ერთი. უილიამ დამპყრობელმა. ფიქრობ თუ პასუხობთ? უპასუხებ. პასუხობთ. დიახ. 6 დროი. რიჩარდ მესამე შექსპირის ერემოსული ხუნობის და თანახმად დაასრო უილიამ დამპყრობელმა.
ერთმა მეფემ ინგლისის.